მინდა გაჩვენოთ რა ლამაზი პროცესია საინტერესო აი უკვე სპირტნედლეულის წამოდუღებისას დაწყებული პროცესი. ახლა აი ამ თეფშებზე წესით უნდა დაიწყოს უკვე წამოსვლა მარაყის ორთქლისა და აი შეხედეთ დააკვირდით რა საინტერესო და ლამაზი რაღაცა აი უკვე წამოვიდა ნახეთ. აი გადმოინაცვლა ახლა მეორე თეფშზე. ახლა ავა კიდე შემდეგ თეფშზე ეს სპირტის ორთქლის ნაკადი. იახ, აი მიიწევს ზემოთ. ნახეთ როგორ არის, აი გავასწროთ ცოტა ზედა თეფშს შეხედეთ. აი როგორ არის. ძალიან საინტერესო რამეა. ახლა უკვე ავა სპილენძის ხეულშიც ამ დიოფცის აი დაიწყო. ხედავთ ხო? ავა დეფლეგმატორში იქ გაცივდება და დაბრუნდება უკანეს ორთქლი. აი ამ დეფლეგმატორიდან ახლა დაეშვება უკან და უკვე დაიწყებს ბარბოტას თეფშებზე. უკვე დაბრუნდა ახლა ის ფლეგმა უკან, აი ახლა დაგანახეთ, აი ეშვება უკან უკვე ფლეგმა გაციებული სახით. ქვემოდან მას ხვდება კვლავ ორთქლის ჭავლი და აი ურთიერთ შეხვედრისას წარმოიშვება ეს თუხთუხი თეფშებზე. ზედა ფლეგმისა და უკვე ქვემოდან ამომავალი სპირტის ორთქლის შეხვედრისას წარმოიქმნება ესეთი საინტერესო და ლამაზი პროცესი.